და ბოდიშს კი ვიხდი, აი ღია ეთერში, მაგრამ აი რა ვთქვა, ერთი მაგისი დედაც და ერთი შუბლადის დედაც მოხდა და მაგას დედაც მოხდა. კარგი, ბატონო გრიშა, გეხოცებით ქალბატონ მაკას ნუ შეეხებით ჩვენი კოლეგა. ეხლა ბადრი შუბლაძესთან შენი დაბადების დღეზეო, ის ვიყიდეო ტორტიო. ხო და დაგირეკეო რომ მოსულიყავიო და მომელოცა ეკრანზეო. ხო და მე მითხრა რომ თან ბადრიშუდა შეგარიგო. წადი ქალბატონო, მეთქი რას გადამეკიდე კაცო და ბადრისთან მომწვერი ვარ და მაგადა ტორტის წამელი და ჩაის დამიერი ვარ, მეთქი შენ ხო არ გადარეულ ხარ, მეთქი თქვა. და მე ეხლა წერს რომ ტელეფონზე არ წასუხაო და ჩამივარ და გადაცემაო, გაიგე? აი, ასეთი სულელი დედაკაცი რო იქნება, აბა. კარგით რა ბატონო გრიშა, კარგით რა, უხერხულში ვარდები, ეხლა ჩემი კოლეგა არის და თან ქალბატონ მაკას მე ძალიან პატივს არა, მე იმიტომაც მინდოდა რა, იმიტომაც მინდოდა, განა მე გადაცემა არა მაქვს, მოვა და სულ სხვანაირად მივხედავ, აი მე მინდა რომ იმენა შენ გითხრა, იმენა შენთან ერთად ქვეყანას გავაგებიო მაგის გალობა. მე ჩემ დაბადების დღეზე მე შუბლაძესთან კი არ ვიჭექი, პიონერებთან, რომელსაც გასაც არ დავასახელებ. ბატონო გრიშა, გეხოცებით, ნუ ინერვიულებ, სხვა თემაზე გადავიდეთ, ეგ გასაგები. მაგარაზმაძეს ხელში არ ჩაუგზავნებ. კარგით რა, გეხოცებით ბატონო გრიშა, სხვა თემაზე გადავიდეთ რა, გეხოცებით, აღარ გვინდა რა ეგ თემა რა. ძალიან ბატონო.